ამის შემდგომ რომელი კანონი ეს არის საქართველოს პარლამენტი. მერე ობიექტში არ შეგვაქვს არავის, კაცო, ეს მან მომისმინე. კრიმინალს გავართ რომელი? რო გახდი, ხო არ არის? ანუ სახლში რო წვები დაიძიეთ, ანუ არ ფიქრობთ, რომ სკამზე მორბენალები გახდით? ნაძვის და კარვების მდეველებად რო გაქციეს ამხელა ხალხი, ანუ ამხელა წოდებები გაქვთ და ისა რა ქვია, ამხელა კარიერა გაქვთ პოლიციაში და ნაძვის ხეს გაცრევინებენ და სკამებზე გარბენინებენ. პარლამენტის შენობასთან პოლიციამ სამი ახალგაზრდა დააკავა. მათ აქციაზე შეკრებილებისთვის პლასტმასის სკამების მიტანა სურდათ, რასაც სამართალდამცველები არ დათანხმდნენ. სამი დაკავებულიდან ორი ხელწერილი საფუძველზე უკვე გათავისუფლდა. აიღე, წაიღე. გამარჯობა, რატომ მეხებით? აი ეს ხო არ არის პარლამენტის კიბეები ხო არ არის? ეს ხომ სასიარულო სივრცეა, უკაცრავად. რატო? დაკავე, ორივე დაკავე. გაგვეხმარე. ორივე ორი პატარა ჩაუჯე, ჩაუჯე, წადი, წადი, დროზე, წადი. აი, აბარა! ხელი აი, გაიყვანე. აი ეს ორი მოქალაქე აი, გვერდებში გადადი. უნდა მოსაებო თქვენ! უნდა მოსაებო! უსინდისოებო თქვენ! ამის გული სკამი, ერთი სკამი რაშა დასაკავ. თქვენი აქ საერთოდ არ თქვენი აქ! ციცისხელა ბავშვებს რას უშევ? რა უქენით? აჭარი ოპერაცია აი ნუ რა მუხლი შეიძლება რომ ამ თომა რა ხდება? რა ხდება? გაიყვანე. ბარიერი აქა ვარ პარლამენტში. ტაში დაუკრა და მაგის გამო ტაში დაუკრა პოლიციამ. ა ტაშიც კრიმინალია? ანუ შეკითხვის, ანუ რომ უბრალოდ მაინტერესებს ხალხო, შეკითხვის დასმაც აკრძალული არის კანონით?